და კლავ პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ახალი კანონპროექტი, რომელმაც შრომის უსაფრთხოება უნდა დაარეგულიროს დოკუმენტის საკომიტეტო განხილვები პარლამენტში მიმდინარე კვირაში დაიწყება. დამატებითი კონტროლის მექანიზმები მიენიჭება შრომის ინსპექციას, უწყებას უფლება ექნება ობიექტები გაუფრთხილებლად შეამოწმოს და დამრღვევები დააჯარიმოს. ინიციატივა მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც ბოლო დროს გახშირებულმა უბედურმა შემთხვევებმა არაერთი დასაქმებული სიცოცხლე შეიწირა. 30 მაისი თბილისი პოლიტკოვსკაიას ქუჩა კორპუსის მშენებლობაზე ერთი მუშა გარდაიცვალა. 9 მაისი ტყიბული მაღაროში 4 ადამიანი დაიღუპა. 23 აპრილი თბილისი შარტავას ქუჩა მშენებლობაზე მუშა გარდაიცვალა. ეს ბოლო პერიოდში მომხდარი უბედური შემთხვევებია. საგანგაშო სტატისტიკას ხელისუფლება ახალ კანონპროექტზე გამკაცრებულ რეგულაციებს უპირისპირებს. ჯანდაცვის სამინისტრო მძიმე მავნე და საშიშპირობებიან სამუშაოთა ჩამონათვალს ამზადებს. პარალელურად უფლება მოსილება ეზრდება შრომის ინსპექციას, უწყება ობიექტზე გაუფრთხილებლად შევა და საჭიროების შემთხვევაში სანქციებს აამოქმედებს. პროექტის მიხედვით შრომითი უსაფრთხოების ნორმების დარღვევა 50 ლარით დაიშვება. საბოლოო ჯამში ჯარიმების ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 2000 ლარს. პირველ ეტაპზე მივცეთ გაფრთხილებას და კონკრეტულ ვადას, რათა აღმოფრილი იყოს კონკრეტული საფრთხე. თუ გამოსწორებული არ იქნა რა ეს კონკრეტული სტანდარტის შეუსაბამობა იქნება ჯარიმა. და მესამე ფაზა არის, თუ არსებობს და ინსპექტირების დეპარტამენტი აღმოაჩენს კრიტიკულ შეუსაბამობას, ამ შემთხვევაში ინსპექტირების დეპარტამენტს ექნება იმის უფლება მოვალეობა, რომ შეაჩეროს კონკრეტულ უბანზე სამუშაო პროცესი. სანქციების გამკაცრება მოსწონთ, თუმცა ოპოზიციას საკუთარი შენიშვნები აქვს. ნაციონალურ მოძრაობაში ფიქრობენ, რომ საქმიანობის შეჩერების ჩანაწერი კორუფციის წყარო გახდება. თუ არ იქნა გამართული, ასე ვთქვათ, სისტემა ვერც მოტყებულში და ვერც სხვა მსგავს მძიმე პირობებში, ავარო შემთხვევებს არგან ვერ ავიცილებთ თითეულ იმას დაჟანგულ ტროზზე, თითო იმას ვერ დავაყენებთ ჩვენი ინსპექტორს. ამიტომ ილუზიას ნუ მივეცემით. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით პროექტი მოქალაქეთა დასაქმებას, მათ ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებაზე ზრუნვას ითვალისწინებს. აკაკი ზოიძე ოპოზიციის საპასუხოდ წარსულში დაშვებულ შეცდომებზე საუბრობს. ჩემი აზრით ყველაზე დიდი შეცდომა, რაც ქონდა ჩადენილი სწორედ ნაციონალურ მოძრაობას და ევროპულ საქართველოს, იყო ის, რომ 2006 წელს გააუქმა შრომის ინსპექცია. აღარ არის კაცი, აღარ არის პრობლემა ამ პრინციპით და ანუ ვითომ ინსპექცია გააუქმეს და ამ კორუფცია აღმოფხვრეს. მაგრამ სინამდვილეში მივიღეთ პრობლემა ისო საქართველო გავიდა, ასე ვთქვათ, შრომის უსაფრთხოების კუთხით ერთ-ერთ უკვე ასლ ადგილზე ევროპაში. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტი უკვე ინიცირებულია. დოკუმენტის საკომიტეტო განხილვები მიმდინარე კვირაში დაიწყება.